Beato Scemo, vedi Ucuhma? Imitoro Ucuhma mochta quella feri. Sakartvelos nakrebma pekburchi tamashi moigo. Judoistebma werts erti okro vera iges. Khoda Ucuhma khteba quella feri da khoar chamobshebi mouvlenebis ganvitarebas. Avdeki da amkhela gatsi Ucuhma shemovedi. Gilotsavt khalkho, 9 tslis shemdeg pirlvelat moviget sofilios shesarchevi. Pekburze gulis khop. Bravo! Kosovo davamartsvet. ვიტებო, ჯიგრები ხართ რა, მიყვარ ხარ ძალიან. აი, ისე მინდა ვთქვა ეხლა რომ აი ხო შეგძლებიათ რა, მაგრამ შვედეთთან თამაში გვაქვს და მეშინია. მაგრამ ისე შვედეთამდე კაი დროა და რატომაც არა, ხო შეგძლებიათ თქვენ გენაცვალეთ. მანამდე ხო ვიბლატავთ რა. ჩვენთან წაგების შემდეგ კოსოვოს მთავარი მწვრთნელი გადააყენეს. კოსოველებო, ასე ყველა წაგების მერე ჩვენ მწვრთნელი გადავაყენოთ, ბიჭო, კი ვიქნებოდით 150-ზე ასული და მაგრამ პრინციპში რაღა უკლია. ჩემმა ქმარმა ბოსთან მიღალატა და უნდა გავშორდეო. განაცხადა მაურო იკარდის ცოლმა, ვანდან არამ, რომელიც იყო მაქსი ლოპესის ცოლი, როგორც ამბობენ, მარადონას საყვარელი, რომელმაც მიატოვა ქმარი და ქრის მეგობარს გაჰყვა ცოლად. შეოჯახა შენებულო, ბოზი თუ გინდოდა, სადგარბოდი. სახში არ. და ბოლოს, კარგი ინფორმაციით მინდა დავასრულო ჩემი ელვა მონოლოგი. ნიკოლოზ ბასილაშვილს მინდა მიულოცო ვიცე ჩემპიონობა ინდიან უელსის. ძალიან მაგარი შედეგია, დაგყვა გული, მაგრამ მაინც მაგარი შედეგია და ნიკოლოს ასეთი დონის ტურნირები რომ მოიგო, ერთადერთი რეცეპტია. ჩემ გადაცემაში უნდა მოხვიდეს სტუმრად. თუ არ გჯერა ძმაო, კითხე ჯუდოისტებს, UFC-ს მებრძოლებს, კითხე მორაგბეებს, კითხე დავიცი ყველა ვინ ჩემთან მოსული იყო, სულ ყველამ რაღაცა მოიგო. ასე რომ უახლოვეს მომავალში გელოდები. თქვენ კი ჩემოერგულო ტელემაყურებელო, გამოიწერეთ ლიდერ სპორტის YouTube არხი. იქ 1000 ქულიანი ინდიან უელსშიც არის, 200 მილიონ ბიუჯეტიანი ინდიანა ჯონსიც არის და 0.9%-იანი გელა კორძაძეც არის. აკუნის ხმა გესმით? ბაჩო ქაჯაია მობრძანდა ელ კლასიკოა კვირას და ალბათ ნერვები უნდა დამაგლიჯოს კიდე, მაგრამ მე მომზადებული დავხვდი. აბა, ნახოთ რა გამოვა. კვირას კლასიკო იქნება. ნელ-ნელა უკვე მბეზრდება. არც მესი, აღარც რონალდუ, დეპაი ვერსუს ბენზემა. ისევე ფორმა გაცვია. არ გახდი პარი სენჟერმენ. თუმცა რა მესი, როცა ყავთ მეგა ვარსკვლავი, დემბელე. ოო. მეგონა არ ვიჩხუბებდით. არც ერთს არ გვიდგას კარგი დღე. მეც შეგახსენებ მადრიდში. მოლდოველებმა გაგიდეს. არ ვაპირებდი, მეც გეტყვი, შენსას არიშლი რახან. ზემოდან გიქნა ბენფიკამ, ბაიერნმა კი რაკამ. სექსზე პარალელს რომავლებ, ჩემგან რა პასუხს მოელი? ესპანიოლმა მოგართვათ, თქვენ ფლუგენ გეგე ხოლენი. კარგი, დაწყნათი, თქვენსკენ ვარ, ინგლისელების ჯინაზე. უნდა ჩახადოთ მანჩესტერს ამ წელს ევროპა ლიგაზე. რითი მოუგოთ მანჩესტერს? ამ 16 წლის ბაღნობით? გუნჩი 80% ქალთან არ არის ნამყოფი. ეგ ახალგაზრდა თაობა თქვენს გუნდს ტიტულებს მოუტანს.
ჩვენ რა ვქნათ? გუნდის ნახევარს ტრაკიდან კუბო მოუჩა. ხო, თან კაცო, გავიგე 27-ით დაგემტრათ თურმე აზარი. შემცვლელს გაჩუქებთ. თან არის 10 კილოთი გამხდარი. შემოდი ბიჭო. მოდი. წაიყვანეთ. კარგი, კარგი. კარგი. გავიგე ვალი გქონიათ, მეც მინდა გვერდში დაგიდგეთ. ა გამომართვი ეს ყუთი აფთიაქებში დაგიდეთ. კიდე ბიჭი, ვით. ამ ყუთში რა მოგროვდება? გაცი, გაგლიჯე თუმანი. მილიარდი გვაქვს ვალი და მწვრელად ყავს რონალდ კუმანი. ჩვენ დაგვიბერდა პერესი. უკვე სკლეროზი აწუხებს. წრთნელს რომ გაუშვებს, არ ახსოვს, მალევე უკან აბრუნებს. ნეტა ჩვენსაც დაემართოს სკლეროზი და გვარდიოლა დააბრუნოს. ჰა? შეიხმა ყველა წაგვართვა. არადა ყავდა რა გუნდი? ჰმ? ერთ დროს მესი და რამოსი. ახლა ვინ არის? მაჰმუდი! მაჰმუდი! ჰე? რასიზა, ჩემო ოთარი. ყველას მაინც ფული უყარს. ჰმ? ჯერ სადვართ. გონი ვინც დაგრჩა, მიაშურებენ ნიუკასლს. გონი დრო არ რომ შევცვალოთ? სახელი მრავალწლიანი. კლასიკოს ნაცვლად დავარქვათ L ცხვარი და ოციანი. ჩვენი გუნდების შემყურე მგონი ერთმანეთს გავუკეთ. კვირას ავიღოთ ლუდები. აჰა. L-ჩის ქალიშვილს ჩავუსხდეთ. ბიჭო, ბაზარი არ არის, მაგრამ ელიფის ბოლო სერიაც ნახოთ რა გიხვეწებ. იქ სელიმმა მაგრა დაძაბა, ბიჭო, პრესინგში ყავს ყველა მთელი დაცვა, დაცვაშია მთელი ოჯახი, ბიჭო, დაცვა. სელიმი კი არა. ხო. ნახე, სიდედმა როგორ დატოვა აფსაიდში. მერე, წამო, წამო, წამო. მოგესალებათ, რომ საქართველოს 19 წლამდელთა ნაკრებმა, საფეხბურთო ნაკრებმა 7 ქულა დააგროვა ჯგუფში პირველი ადგილი. დაიკავა, გავიდნენ ელიტ რაუნდში და უკვე იქ იბრძოლებენ ევროპის ჩემპიონატის საგზურისთვის. 1-0 მოუგეთ კოსოვოს, 1-0 მოუგეთ ნორვეგიას და 0-0 ვითამაშეთ უელსთან, თუმცა 1-4-0 უნდა მოგვეგო თამაში მსვლელობიდან გამომდინარე. მოკლედ ორივე გოლი, ანუ ორი გოლი გავიტანეთ ამ ტურნირზე კოსოვოსთან და ნორვეგიასთან. ტყუპმაძებებმა გაიტანეს ორივე გოლი, ერთმა კოსოვოსთან, ერთმა ნორვეგიასთან და აი ეს ტყუპები არიან დღეს ჩემი სტუმრები, ოთო და გიზი მამაგეიშვილები. დავძან, დავძან, როგორ გავხართ ერთმანეთს, კაცო? არც ისე მე მგონი. არც ისე? არა. არა, არა, გავხართ ეხა, ამას თმა აქ შეჭრილი და რაღაცას ისეთ ვიძია რა. სხვა ვიძია და შენ თმა რო გაქვს, ცოტა განსხვავებული ხარ, თორე ისე ამ თმა რო მოუშვას, გავხართ, გავხართ, კი, აშკარად გავხართ. ა ვიცი რომ ტყუპები ხართ. ეს ყველამ გავიგეთ უკვე და მთელმა საქართველომ გაიგო. უფროსი ძმა ხო არ ყავთ რიჟა ცოტა? არა. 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 კაი, ისე ყავთ დედმამიშვილები კიდევ. დაყავთ უფროსი. დაყავთ უფროსი. 20 წელს. 20 წელს დაყავთ უფროსი და თქვენ ხართ შემდეგ ძმები. კარგი, დარწმუნებული ვარ მოედანზე ერთმანეთს უსიტყვოდ უგებთ. რა თქმა უნდა. ხო? ანუ იცით ვისად უნდა იყოს, მი როგორ უნდა იყოს, აი რაში გეხმარებათ ტყუპობა მოედანზე? ანუ მე ვიცი სადაც უნდა ვიყო და გიზი მჯერ ვერ ისწავლა რა. მე უგებ ის ვერა, ჯერჯერობით. აი, შენ რა პოზიცია ხარ?
ნახევარმცველი ვარ ორივე. ორივე მაგრამ საყდენი ეს გამთამაშებელი. შენ გამთამაშებელი. გამთამაშებელი ძმაო ხანსადარი, ხანსადარი. ეგრე კი არ არის. შენ იცი საყდენი, საყდენია ყოველთვის და ეს შეიძლება იქ იყო. რას დივალკაში იპოვო. შუა თამაშის დროს და საგოლე პასი გააკეთოს და საიდანაც გინდა გააკეთოს. ეგრე არ არის? ერთი მომისმინე, ერთი რო ყვითელს აიღებს, ხო? მე ავტომატურად მეორეც იღებს თუ როგორ არის ეთყობების შემთხვევაში. ან დაუშვათ შენ თუ ყვითელი მიიღე, მე შენ პირდაპირ წითელს გაძლევენ, რომ დაჯარიმდები. ირიქით არის, ანუ ამოთ ყვითელი მიიღო. მეორეც თუ მიიღო, ის მე მეწერება. ანუ ვიკლიუსი გვა. აი ვიკლიუსი ამას არ გააგდებენ. მე ვიყავი, მე შენ მიდი ხა? რა? მე ვიყავი, მე. ისე აი რამე ხშირად არევი ხარ დაუშვათ ან გასაგებია სტადიონზე ნომერი გაქვთ. ახათ მათ სხვადასხვანაირად გაქვთ და ისე რამე გქონიათ ისეთი რომ ვინმეს არეოდით? ვინმეს კი არა, ანუ ოჯახში ის ქონდა ეგეთი სიტუაცია რომ ბავშვობაში ანუ უფროსი დაგყავს ხა და დახო არ გადაყრის ნაგავს რა და იყო ისე რომ ერთხელ მე რო გადავაგდებდი მე 2000 უნდა გადაეგდო და გადაევა ერთი კვირა ზედიზედ ვიყავი რომ მე მივდიოდი და მე ვაგდებდი ამ ნაგავს რა და იყო ისეთი სიტუაცია რომ აი მივიდნენ 2000-თან რომ შენო რა გჭირსო რა მე რამდენი ჯერ უნდა გადაყაროს და შენ მაწვავო ნაგავიო და ამას უთქვამს რომ მეო მეუყრიო ერთი კვირაო ნაგავსო რა და იმათაც შეეშალა და ჩემთან მოვიდნენ აუ ეგო როგორ მოგივიდაო შენ წადი ხო ხო ხენიო ხო ისე შეიძლება ერთი კვირა კიდე შენ დადი მეთქი მე გიზი ვარ გიზი ვარ ისე ის ორივე მოგებულ შეხვედრაში გოლები თქვენ გაიტანეთ ხო ანუ კოსოვოსთან შენ გაიტანე კოსოვოსთან ხო შენ გაიტანე ნორვეგიასთან შენ ხომაგობ კლუბებში ბარსელონას ბარსელონას შენ ხომაგობ მადრიდის რეალს შენი გოლი უფრო კლასნი იყო აი გაცილებით კლასნი იყო შენი გოლი რა შენ არ ჩაახვიე ხო შენ არ ჩაახვიე კუთხური გამიხარდა რომ დაგიღე აბა რა ბიჭო კუთხურიდან ჩვენ ვახვევთ აბა ბენზემა ხო არ ჩაახვეს კუთხურიდან ლენგლე რა მომისმინე, ხცნობენ უკვე ქუჩაში. აა, ჯერ არა. ჯერ უვითა. ჟურნალისტები არ მოსულან ჯერ. არა, საბურთალო თამაშებზე დადის ხალხი. ისე რა. ისე რა. ნუ ხომაგი ხო ხცნობთ. ხო და ჟურნალისტებიც რომ მოვლენ, აი თქვე არ დაგავიწყდეთ ესეთ სამეფო ფრაზა ფეხბურთელის რა, ბიჭები გავედით, ყველაფერი დავდეთ და ღვთის წყალობით რაღაცა რაღაცა იქ პირველი თამაში იყო უოსთან ეგრე სხვა შეშო. აი ყველაფერი გავაკეთეთ. და არ გავიდა. და ვერ მოვიდა. გოლი არ გავიდა. ანუ უელსთან უმეტი გოლის შანსი ჰქონდათ ვიდრე მოგებულად. ბევრად. აა კარგი, შემოთავაზება თუ გექნებათ, აი რა სიზავთ, საწახვალთ, რომელ კლუბში წახვალთ? ბარსელონა, რა თქმა უნდა. ბარსელონა. დაუშვათ არ შემოგთავაზა ამ ბარსელონამ და ესპანიოლმა დაგირეკა. უარს არ ვიტყვი. ამაშია საქმე. შენ დაგირეკა მაგალითად რაიო ვალეკანომ. ну ევროპაში ყველგან წავიდოდი რა. აჰა. რუსეთში არა. რუსეთი ნოლი. სულ მაინტერესებდა მეკითხა განსაკუთრებით აი დამწყები, აი მთელი კარიერა წინ გაქვთ და რამდენიმე ევროპელი ფეხბურთელი ვიცი კარგი, ვინც ლათინურ ამერიკაში თამაშობდა. დაუშვათ აი რომ დაგირეკონ ბრაზილიიდან, დაუშვათ პალმეირასი, სან-პაულო, ფლამენგო ოკა ხუნიორსი არგენტინიდან ან მექსიკის ჩემპიონატში წახვალს ათამაშოთ? არა. არა. ვერ ანუ არ წარმოგიდგენია ჩემი თავი ბრაზილიაში ან აი იქ ტექნიკა იქ ხომ ცოტა ტექნიკური ფეგურთელები არიან და გიზი ვერ ამაში. მე წავიდოდი დიდი სიამოვნებით. რაუნდა სამი დღეა დამზდეს. გერჩის ხო? რატო ერთი, რატო? ბარსას ფანია, რატო უნდა ვერ? ეხლა ხო მაინც ვართ ჩვენ უმრავლესობაში ვართ ეხლა აი ამ გადაცემაში ხო მაინც ორი ერთზე ვართ რა ახლა კვირას არის ეს მთელი ამბავი და დაპირისპირება და ნუ ელ კლასიკო ერქვა ადრე ახლა რა ვიცი რა დავარქვა ბარსა ისეთ დღეშია ბატონო რეალიც არ წინავს და რეალ სოსიედადია პირველ ადგილზე ძმაო ა აი ხო და მოდი აბა ყველამ ჩვენი ანგარიში ვთქვათ და აი მე ტელემაყურებელი განსჯის ამას რომ შეხედავს და ვისი ანგარიში გამართლდება რა. აი ვონ ზუსტი ანგარიში. 1-იანი, 2-იანი, 2-იანი არა. დაზგოვით არა. ოთომ დაიწყოს. 3-1 მოიგებს რეალი. რეალი მოიგებს 3-1. 3-1.
მე ვიტყვი რომ ერთი მორჩება რა მაინც ობიექტურად ბარსას ხოლმე ისეთი გუნდი ყავს რომ მოგებაზე ვერ მიდის კარგი მე ვიტყვი რომ ბარსა მოიგებს 2-1 რომელი რაღაცას დავიმართე აი აბა ნახოთ რა დაждდება და როგორ და რანაირად ხა მე 3-1 ვფიქრობდი მაგრამ ხა იგივე სხვა ვიტყოდი რაღაცა გასწორებული ხომნა მეთქვა. კარგი, სანამ დაგემშვიდობებით ახლა, მოკლედ ბოლოსკენ გავედით და თქვენი ძალიან დიდი იმედი გვაქვს ყველას, დარწმუნებული ვარ, რომ ყველაფერი კარგად იქნება, რომ კაი კარიერას ააწყობთ, კარგია რომ თვალი ევროპაზე გიჭირავთ, მაგრამ აი თქვენი აზრით ახალგაზრდა ქართველ ფეხბურთელს რა ფუჭებს? აი ჩამოთვალოთ, რამ შეიძლება რომ განვითარება და ზრდა და კარიერული წინსვლა შეუფერხოს ქართველ ფეხბურთელს? ძევს პირო თავარს მეკითხვით, ნუ ვიფიქრებ შავი BMW, დანარჩენი თქვენ გააგზავნეთ. რაუ პირველ რიგში ალბათ ფულზე ფიქრი და არ განვითარებაზე. ასევე ეს ფულის შემდეგ გულაობა და ყველაფერი რა, ფეგუსის გარდა ყველაფერზე რო ფიქრობენ რა. არა, გულაობასაც თავისი წესებია, კაცო ეხა ლუჩი არაყი არ გაუვლიო რა. სპორტსმენები მარტო ლუდს სვავენ, კაცო, მორაგბეებიც სვავენ, ეხა ლუდი მოსულა. თამაშის მერე. კიდე? კიდე რას დაამატებ, აბა? აუ. ინსტაგრამზე აქტიურობას, მოედანზე აქტიურობა ჯობია. ვარჯიშზე აქტიურობა ჯობია და ყველაზე მთავარი კითხვით, რომ რუსეთში არ წავალთო რა, იმიტომ რომ ყველა ველოდებით, ხო, ეხა კი ბატონო, კაი ფეხბურთს თამაშობს ხვიჩა, მაგრამ ვეღარ გავყიდეთ ეს ბიჭი რა. ყველას იმედი გვაქვს რა. ყველას იმედი გვაქვს რა, აი მალე წავა რა. წავა. ტოპ 5 ჩემპიონატში. კი ბატონო. წავა რა. ოთო და გიზი მამაგეიშვილები იყვნენ ჩემი სტუმრები. მეგობრებო, ახლა კი ერთად ვნახოთ ლიდერბეთის ტრადიციული რუბრიკა აჯობე ოთარს, რომელსაც წაუძღვება ჩემი სპეციალური კორესპონდენტი ოთარ ტატიშვილი. მოგესალმებით, ვიწყებთ ლიდერბეთის ტრადიციულ რუბრიკას აჯობე ოთარს, რომელსაც წარმოგიდგენთ მე, სპეციალური კორესპონდენტი ოთარ ტატიშვილის, ოთარ ტატიშვილი. წესები ძალიან მარტივია, ჩემს მიერ შერჩეულ 5 პოზიციაზე დასვით ჩემზე დიდი კოეფიციენტი და მოიგეთ თამაშდება 500 ლარის ფრიბეთი, წარმატებას გისურვებთ. წავედით. პირველი ფსონი გერმანიის ბუნდესლიგა, მიუნხენის ბაიერნი და ჰოფენჰაიმი. ძალიან ბევრი ვიფიქრე. ვაანალიზე რა შეიძლება აქედან ვატრიალე, იქიდან ვატრიალე, აქედან შევხედე. ბაიერნის ერთიანი უნდა ავიღო და რატო? ჰოფენჰაიმს არ ეყოლება ნორტო აიტი და ჰუბნერი. აბა, ახაც გარეშე ბიჭო. ერთიანი არა. მეორე პოზიცია რაგბი, საფრანგეთის ტოპ 14. რასინგი 92 ეთამაშება მონპელიეს. რა თქმა უნდა, რასინგი 92-ის ერთიანი უნდა ავიღო. ბიჭო, ესენი 92-ნი ყოფილან და 15 კაციან მონპელიეს რას უზავენ? ხო, ფორით უნდა ავიღო 9 და 5 ფორით. მესამე პოზიცია კრივი, ჯამელ ჰერინგი, შაკურ სტივენსონი. რა უნდა ვთქვა აქ? აქ მე სპორტული წინასწარმეტყველის გარეშე ვერაფერს ვერ ვიტყვი. ხო გახსოვთ, პოლი რო იყო რვაფეხა, ძაღლი რო ყავდათ კიდე ევროპაზე, საით წავიდო და აკლემიც ყოლიათ. მე ჩემი წინასწარმეტყველი მყავს. შემოდი ბიჭო. ჯამელ ჰერინგი, შაკურ სტივენსონი. შაკურ სტივენსონი. მეოთხე თამაში. ხელბურთი, ქალების ჩემპიონთა ლიგა. ოდენსე ხვდება კრიმს. მე აქვიღებ 1-1. ოდენსეს დიდი ხანი არ მოუგია და ოდენსე ხო უნდა მოიგოს, ბიჭო. და მეხუთე ფსონი. რა ვქნა ძმაო, ელ კლასიკოს ახაც უნდა შევეხო. არ შემიძლია რა. ბარსა რეალი. რა ვთქვა? იცი, რა ფორმაშიც არ უნდა იყოს ბარსა. რაც არ უნდა უჭირდეს, რამდენი ვალიც არ უნდა კონდეს, მწვრთნელი ვინც არ უნდა იყოს, 9 ლახვარი რომ ჩამარტყათ 9-ჯერ ტრის ჯინაზე, მაინც უნდა 9-ჯერ გავიცინო და ავიღო ბარსას
რეა ეს თამაში. მაშასე, ეს არის ჩემი დღევანდელი ბილეთი, თქვენ ისღა დაგრჩენიათ, რომ მაჯობოთ და მოიგოთ. წარმატებას გისურვებთ. ახლა გადაცემაში მინდა მოვიწვიო ძალიან მაგარი სტუმარი, ჩვენი გადაცემის მორიგი სტუმარი, ბიზპიცი მინუტ მილიონერი, მსოფლიოს ჩემპიონი კიკბოქსინგში, დავით ქირია! როგორ ესა უნდა ვიყოთ კიკბოქსერები, ეხლა ეს მოკესერ მოდაში ხე. ხო, მოდი ამაზე შევჩერდეთ. იმიტომ რომ მე ესეთი გამოცდილება მაქვს, სხვათა შორის გაგამაროს წეროები მოუგე. ეხლა როგორ ხარ, მითხარი? კარგად, გახარებული ვარ. გილოცავ წარმატებებს. დიდი მადლობა. ძალიან დიდი მადლობა ყველაფრისთვის. ჩვენ ყველა აბსოლუტურად შენი კომაგი ვართ და ყველა ქართველი სპორტსმენის კომაგი ვართ. ახლა რატო ვთქვი ვაუხსნა ჩვენს ტელემაყურებელს ბიზპიცი მინუტ ჩემბისა მილიონერი. ანუ ბიზპიცი მინუტ არის ძველი ქართული გამოთქვა და ნიშნავს მილიონდრობამდე 5 წუთი უკლია. აგრე არა ბიზპიცი, იწერება წთი, ჩირის წ. ბიზპიცი მინუტ. მოკლედ, ეს გერმანელი ენრიკო კელიხო ნოკაუტში გაუშვა. გაუშვა. რაც ყველა ვნახე. ნახევარფინალში გავიდა, იქაც მოიგებს. იმიტომ რომ იქ წესით ცოცხალი მეტოქე არ უნდა ყავდეს. იმიტომ რომ მეორე იქ ერთმანეთს ხვდებიან სომხი და აზერბაიჯანელი, ხო? და იმათ შორის გამოშვა. იქ რა ის ფინალში. ის ფინალში. ის ფინალში. ის ფინალში იქნება. აა, ანუ ნახევარფინალში მაგათ არ ხო? ნახევარფინალში ეხა ხო? ნახევარფინალში ვინ ხვდები მაშინ? ტაილანდს ხვდები ეხა სიტი. უი, უი, უი. მოვიგებთ, ყველაფერი კარგად. სიტი. სიტი ჩა. რა ქვია? სიტი ჩა. City Chai. დიახ. Manchester City ვიცი, Leicester City ვიცი. Chai. Bradford City-ც ვიცი. Chai City Chai. Chai ვიცი, Bekondarasi. Chai ვიცი, იმისი რა ქვია, Tarragonis. Pitnit City Chai. მაგარი Tai Chai და მიმის. Tai Chai. მაგარია ეს City Chai? ტაილანდელია, ტაილანდური. ფანტაშორის. ხო, ეხა გავაგზავნოთ ბიზპიცი მილიონერის თემა. კი ბატონო. ხო, მოკლედ, ესე იგი, მე ცოტა გაუსტარი მოვლენებს, მოუგებს ტაილანდელს, მოუგებო თქვა და მერე ფინალში ხვდება სომხს და აზერბაიჯანს შორის გამარჯვებას. დიახ. ხო და რომ მოიგებს, პრიზი არის 5 მილიონი. 1 მილიონი. რაღაცა, რა მოგიარა. რაღაცა, ჩემი წილი მინდა რა და შენ წაიღე მილიონი და 4 მილიონს მიუხედავთ ბიჭები რა. აც უფრო მეტი მილიონი იქნება, მეტი პრობლემა იქნება და ამიტომ ერთი იყოს. ერთი იყოს. კაი. ერთი მილიონი ეს არის. ერთი იყოს, მაგრამ რამოდენიმეჯერ მოვიგებთ და მივალ ხუთამდე. ხუთამდეც მივალ. ეს აი ხუთამდე რომ მივა, მე მოგიკითხავ. შეგაც. კაი, ანუ ისე არ დარჩება. ანუ მეხუთე მილიონს დაველოდო მე თუ პირველივე მილიონზე იკისრებ, რა მეც ეს მაინტერესებს. ახლა შენ არ შეგეშინდეს ამ კისრების, ეხა ხო მე სუ აი დვეს ტიპი ისატლარზე მაგ ბაზარი რა. ღვინო ჩემი. ოკეი, დილ. ოკეი, დვეს ტიპი ისატლარზე ბიჭო, ჩემი ღვინით, მე და შენ ორი დღე ვიქეიფე. ღვინო ჩემი იყოს და დვეს ტიპი ისატის და ყველაფერი. შეგენა ცვალე მე. თქვენ კარგად გამამხნევით მე. აბა რა შეგიძლიათ? კი, კაცო. აბა რა შეგიძლიათ? ახლა მითხარი აუხსნა ჩვენს მაყურებელს კიკბოქსინგი რა არის? საიდან მოდის? ვისი მოგონილია? კიკბოქსინგი არის სპორტული სახეობა ერთ-ერთი. არის ბევრი სპორტული სახეობის შერწყმა. გაერთიანებული რამოდენიმე სპორტის სახეობა, ეს არის კარატე, კრივი და ასე შემდეგ. ტაილანდურ ბოქს აქვს რამე? ტაილანდური კრივი არის სხვა სპორტის სახეობა, მაგრამ აქ არ შევიდა არაფერი იქიდან. ზოგადად კი რაღაც გარკვეული ტექნიკა რა თქმა უნდა შესული არის, მაგრამ როგორც კიკბოქსინგი და ტაილანდური კრივი ორი სხვადასხვა სპორტის სახეობაა. კი ბატონო.
Там არის სამოყვარულო სპორტი, კიკბოქსინგი და აგრეთვე არის პროფესიონალური სპორტი, სადაც მე პირადად მე ვიმზი დღეს. ძალიან მაგარია. საიდან როგორ მოხვდი? ძალიან დიდი ისტორია არის. პირდაპირ კიკბოქსინგზე შეხვედი თუ რამე სპორტიდან? არა, თავიდან მე ვიყავი კარატისტი. ოო. აგრეთვე ვარ 2009 წლის ევროპის ჩემპიონი კიოკუშინკაი კარატეში. და ამის შემდეგ გავხდი კიკბოქსიორი. 2005 წელს დაიწყე კიკბოქსინგზე ვარჯიში და ამის შემდეგ დღემდე მოღვაწეობ ამ სპორტის სახეობაში. კიოკუშინკაი, კიდე არის, კიდე რა კარატეებია? ბევრი კარატე არის. ბევრი კარატეები. ერთხელ იყო რაღაცა ტურნირი, უყურებდი თუ არ ვწდები ევროსპორტზე, არ მინდა შემეშალოს ახლა მე ეწყინებათ ევროსპორტზე ხო ისე. ხო, გაუფრთხილდი. ისედაც აღარ ვევასები მაგათ. და რაღაცა იყო ბიჭო, უსაშველო სახელი ქონდა დაათო რომ დამთავრდა. აი სანამ თქვენს კარატე თავი დაგავიწყდათ. თავი დამარ რაღაცა კიოკუშინკაი ხარ პირობითად, ეხა მე აღარ მახსოვს, მაგრამ აი მაგალითად ჩიოკიტენ კატუნ რაღაცა ტოიოტი შონაკ ასა და კარატე და ბოლოს ოს უნდა. და ბოლოს ოს? ხო და, ანუ ბევრი კარატე არსებობს. ეროვნებას აქვს ამ სპორტში მნიშვნელობა? ვინ არიან ჯიგრები ყველაზე მაგრები? კიკბოქსინგი არის ჰოლანდიაში არის ერთ-ერთი ისეთი ცენტრი ქვეყანა, სადაც ყველაზე მეტად არის განვითარებული, რადგან მან კლუბური სისტემა განავითარეს და ყველა ჩემი ჩათვლით ძალიან ბევრი სპორტსმენი ჰოლანდიურ კლუბებში. მანდაც აიაქსია მაგარი? მან გოლდენ გლორი არის მაგარი. გოლდენ გლორი. რომელ კლუბში მე ვიყავი 11 წელია. გოლდენ გლორი. ანუ ჰოლანდიელები, ნიდერლანდელები და ჰოლანდიელებს მიყავთ ესე იგი, ესე იგი. აი როგორც ჯუდოში იაპონელები ითვლებიან, ხო? ქართველები. ის არის კიკბოქსინგში ჰოლანდია, ნიდერლანდები და ტაილანდურ კლუბში აი ტაილანდი უკვე სიყვაც. კარგი. ახლა შეხედე, მოდი ახლა ცოტა ისეთ გადაცემაზე გადავიდეთ რა, ესეთი რაღაცა. ყვითელი ფურცლები იმიტომ აქვს რომ ცოტა ყვითელ ამბავზე ვისაუბრებ. მოკლედ დათოს ყავს უცხოელი მეუღლე. სადაურია? ჰოლანდიიდან. ნიდერლანდელი. ნიდერლანდელი. და გვარად არის ვანდამი. სწორი გათვლა. წარმოიდგინეთ ახლა. ხო, აბა კიკბოქსერია თვითონ, ორთაბრძოლები რაღაცა ცოლი ყავს ლოგიკურად ვანდამი, ხო? ჩემი ცოლი მაგალითად გვარად არის იბნ სინა. მე ხო ექიმი ვარ. ხო, ის ხო იყო ცნობილი, ავიცენა ექიმი აბუ ალი იბნ სინა. ჩემი ცოლი არის თინათინ ზაზა იბნ სინა. მამი ზაზა ერქვა და ექიდა, ხო, აბა რა, ძმა, არა, იბნ ზაზა სინა. ხო. მოკლედ, ეხა როგორი ურთიერთობა? მეუღლე სპორტსმენია? სპორტსმენი არ არის, მაგრამ სპორტულ ცხოვრებაში ჩართული არის და ჯანსაღი ცხოვრების წესმის. მეგრული კერძების კეთება ასწავლე? სხვათა შორის ჯერჯერობით არა. როცა ასწავლი შენ ეს კრავავი სპორტი ხო რა ნახი გაგვანდამი რო თამაშობს იქ რა, არ იმას რო შეაყრის თვალებში და რაღაცა ბიჭო. ფრთხილად იყავი შენ მაცოლმა, ღერღილი არ შეგაყარო თვალებში. ღომის კეთებას უნდა აიზღებს და მე ასე რო გააკეთე. ასე და არ ქცემოს. კარხასიაძე იმას ვიზამთ ხოლმე ხო? ღომი ყოველთვის კარხასიაძე გააკეთე. კი. კი. როცა უკვე მზად იქნება, ა სულგუნიშადების დრო რომ მომა გააბრაზე. წავიდე. დაუცხები. კარგი. ბავშვობაში შენი კუმირი ვინ იყო? თითქმის ყველა. ვანდამი, ბრიუსლი. ერთი ჩემი მეზობელი კიდე. ანუ შენი მეზობელი ვინ? თენი ბავშვობა იძახდა რომ ჯეკი ჩანი იყო მაგარი უზდენი ბავში და რა ყოს უცენდა. შენი მეზობელი ამბობდა მაგას? შენი მეზობელი. შენი კუმირი იყო? მეზობელი, რა თქმა უნდა. იმით იწყებოდა, ის იყო ამომავალი მზე და შემდეგ სხვა დანარჩა. თამაში მაქვს შენთან? ორი თამაში მაქვს. მოდი ჯერ პირველი ვითამაშოთ. მინდა გაგახარო რომ პრიზი არაფერი არ იქნება. ჩვენი აპლოდისმენტების გარდა სხვათა შორის თქვენი აპლოდისმენტები ჩემთვის არის ერთ-ერთი მოტივაციის წყარო.
მადლობა. ფილმებიდან მოდი მოუსმინე. ეს ორივესთვის თამაშია, იმიტომ რომ მეც მართლა არ ვიცი რა მოხდება. ანუ ჩხუბის სცენების ხმა გამოვა მარტო სხვადასხვა ცნობილი ფილმებიდან, ორთაბრძოლების, ჩხუბის, თავპირისპირვის სცენები და მე და შენ ვეცადოთ აბა და გამოვიცნოთ საიდან არის. მოსულა? კი ბატონო. და მე ეკრანზე ვნახოთ სწორი პასუხი. ოკეი. აბა, გაუშვით. მე მაქვს რაღაცა იდეა. ა გოგოს ხმას ისმის? გოგოს ხმას? გოგოს ხმას ისმის? რაღაც ისე მომესმის. ხო, მე ისე მსხრევის ხმამ უფრო წამიღო. რა, ვინა, ვინდა ვინჩხუბობს, როგორ გონია? აა შეიძლება იყოს მისტერ დამისის მიტებული. აბა, სტორი პასუხი? აი, ზმაოჭ. ხმით ჩხუბი გამოიჩინო, რა. საო. ამად გაოცებული. მე ძედას გეფიცები, ახლა უნდა მეთქვა ხალკია თქო, მარა. ქალის ხმა სად გაიგე? ოჩა, ზმაო. ქალის ყნესა მაინც ხო იცი? შემდეგი გამოუშვით. ვიღაცა დედა მოიმა. თან მაგ ეღა დავიძაბე ზე. ფილმში ცოდვა. ფილმში ცოდვა ისეთ ხები. მე გონში არა ვარ. ვინ შეიძლება? ეს აზიური თემას გავს. ახლა რა? ეს მეც გავიგე. ო, მე მგონი ბრიუსლი იქნება. ბრიუსლია? შეიძლება ან ჯეკი ჩანი რა. მე მგონი. ან ჯეკი ჩანი ან ბრიუსლი. ბრიუსლი იყოს, იმიტომ რომ ის კიოდა ხოლმე. კაი. სტორი პასუხი გამოუშვით. აი ხო. დედა, დედა, ჩაკ ნორისი ყოფილა ისა, ბიჭო. ისე მაგარი პიროვნება იყო. კი, ჩაკ ნორისიც ხო მაგარი იყო. მაგარი ჩაკ ნორისმა მოიგონა ხო? როგორ იტყვიან ხო? მოიგონა. ჩაკ ნორისმა მოიგონა კიკბოქსინგი. კიკბოქსინგი. ბრიუს ლისთან ისწავლა ფეხი თვითონ პირთუ მე მგონი პირიქით იყო და მე ვა, რას ლაპარაკობ? გაერთიანა ეს ორი რაღაც. უკან მიმაქვს ჩემი სიტყვები, კაცო. კარგი, შემდეგი. დასხეთ მაგად ვიკებო. დაბანქებია ვიკებო მაგას, დაბანქებია. ამ სახიობს მარტია და მამის და. სახიობი არის სესილია, თაყაიშვილი, ჩვენი უდიდესი მსახიობი და ფილმი ფილმი სახე, აუ ნან, ეს ფილმი ნანახი მაქვს არაერთი. არ მომჭრა ბიჭო, ახლა ვერ ვერ. ბრიუსლი და ჩაკ ნორისი იცი და. ეს დათათუ თაში. მაბა რა არის? ეს დავაბრალოთ ჩემს ტრამვებს. აი. კარგი. აბა შემდეგი. ე, მე ვიცი, ომი ჯერი რა თქმა უნდა. ომი ჯერი, ანუ კიდევ თამაშობ. კი, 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 მოგეწონა. უნდა ჩამჯრათ ხო სადღაც რაღაცაში. კაი, შემდეგი ხო გვაქვს კიდე რა? კაი თამაშია, მე ზამხალისებ გამოვიშვით. აუ ჩეკი ჩანი ამბავ. არა. ნახე? გაჩერდი. ნახე, ნახე, ეს კიდე გაუშვით. ნაუშვით თუ არ ვწდები ეს. ისე კომიჯერი მაშინ. არა, თავიდან. თავიდან, რა ვიცი, მე ხა? ხალკი, ხალკი, ხალკი. აბა გაუშვით, ხო ეგარი. აჰა, ვაუ, ვაუ. ეგ ეტყო ბევრჯერ გაქვს ნანახი ხო იმიტომ რომ ესე ხალკიდან ხალკი დაიწყეთ თქვენ ხალკიდან თავი დაიწყეს უპირველეს ჯგუფ ხალკიდან თუთაშხია მე მკითხე ძმაო კი ბატონო შემდეგი ქართული გამოვიცანი. ნახე სანამ ქართულად თვითყოდენ და. აა, გახსენება გინდა.
ვიჭო რა, თუთაშხია არ არის ეს. რაღაც არ იქნება ისე. ორჯერ თუთაშხიას გვარიზავენ. გააქვს შენამი პავესა ვერსია? ვერ ხვდები. აი გაუშვით, ვერ გამოვიცანით, ხო შეიძლება გაუშვით, სორი. აუ ეს. უი, უი, უი. ამ ფილმის სახელი ახლა ეს უძინართამზე ხო? უძინართამზე. ხო, სწორია. უძინართამზეა. მართალია. და ბოლოს ნახოთ ახლა, ბოლო. გამოუშვი. Ублюдок, мать твою, а ну иди сюда, говно собачье, а зачем ко мне лезь, ты засранец вонючий, мать твою, а? Ну иди сюда. Эс, шегуешала, эс, бочку бартанара, эс, политикосы без гамосанцевы. Тамашия. Кикбоксеры, ашуашия, агерия. Ну эс, эр тамаши мой гец, мау. ახლა შენ ამითხარ, იცი? აი პოლიტექნიკურის მეტროსთან აპარატირო დგას და სადღაც დასარტყამ, იქ რამდენ ქულას იღებ ხოლმე? არ ვიცი. უნდა წავიდეთ ერთად. აა, არ ყოფილ ხარ არას დრო? შევეჯიბროთ ერთმანეთს. კი ბატონო, მომოც შენ ჩააგდე ფული. გეპატიჟე. მილიონს რო მოიგებ, ემან მაგაში დავხარჯოთ 250 ლარი. მილიონს რო მოიგებ, მაგას ვიყიდი და აქ დაგიდგა. კარგი, ეხა იქიდან რა მომწონს, იცი? იქ თქვენთან ოქტაგონზე რო აცხადებენ ხოლმე რა, რაღაც წითელ კუთხეში, რაღაც ინგლისურად როგორ აცხადებენ ხოლმე? ყოველთვის სხვანაირად მაინც აცხადებენ. ხო, რაღაცა 10 გამარჯვება და 8 მარცხი, რაღაც აი ეგეთი თამადა წარმოგიდგენია ქართულ ქორწილში. აა, წარმოგიდგენთ მეფე დედოფალს. მე მგონი თქვენ გამოგივიდეთ. სიძეს. ხო, რა სიძეს, პირობითად სახელი და გვარი, ვინმე არ დაემთხვეს რომ არ მაგინონ მეშინია. წითელ კუთხეში. სიძე, რომლისთვისაც ეს რიგით მეოთხე ცოლია. წინა სამი ცოლი ორი ნოკაუტით. სამი ტექნიკური ნოკაუტით. სამი ტექნიკური ნოკაუტით. ხო, აი ეს. აუ, მაგარი გამოვადა. რა, ჩემო ძმაო, ალავერ შენთან ვარ. ჩემი მოადგილე გოგოს ფრიდან იქნება. ახლა ლაგვარი გაწევა. აო, ოთარ ტატიშვილი. და მე რო ვდგები. ტეკინ მოპასუხეს რო ესე. ხო. ბატონო ოთარ, იმდენი დავლიოთ დღეს რომ სუ ფრიდან ამბის გამტანი არ დავტო. ეხა შენ მაგარი დარტყმა გაქვს რა და ერთი თხოვნა მაქვს შენთან რა და ამისრულე რა თხოვე გეხვეწები რა შენი დარტყმის მერე რა ზოგი სად მიფრინავს ზოგი სად მიფრინავს აღარ შემილია აქ ცხოვრება ამერიკაში გამაფრინე რა ჯერ კიდე სხვა რამე სხვა გზა მოვძებნოთ შევეცადოთ რომ რამე უფრო მარტო ეგება ბილეთი ვიშოვოთ აი შეჯიბრზე რომ მომიწევს წასვლა ექიმი ექიმად ხარ? ხო, მაგარი ხარ, მართალი ხარ. ჯობია ლეგალურად წამოყვე რა, როგორც ექიმი, თორემ შენ რო ეხავე დამარტყა და გამაფრინო. და ჩავიდე ეხა იქ, მე კიდე ვიზა რომ მომთხოვონ. ხო წარმოიდგინე, ცოდო ვარ. ვავაცტირო და მექსიკაში ჩაფრინდე. მექსიკიდან გადასვლა, ხო. კანადას კიდე რა უჭირს რა აცინო და არა პრინციპში მექსიკასაც რა უჭირს მაგრამ ვენესუელაში რო ჩამსვან ან კიდე ჩილეში რა ვიცი ო ჩილესაც არაფერი აი ვინო აქვს მაგათ აი ამერიკაში მოყვები შეჯიბრზე ლეგალურად ექიმად კი ბატონ აჰა მოყვები შეჯიბრზე რა შეჯიბრია დღეს ხარამე კონკრეტული არ ვიცი მაგრამ რა აცი რო იქნება აცი ისე ბევრ შეჯიბრზე პირველი შეჯიბრი ხა ეხლა ეს გვაქვს ნახევარ ფინალი აჰა ნუ მაგისთვის მოგამზადებ მე ბოლოში კიდე შენთვის ვარჯიშები მაქვს როგორც ფსიქოლოგს მომზადებ მასტერ კლასს ველოდები თქვენ მასტერ კლასი კარგი და ზოგადად აი ხშირად ანუ რამ წელიწადში ამდენ ჯერ გიწევს შეჯიბრზე აი შეჯიბრებზე ძალიან ბევრი ესეთი ისტორიები გვხვდება ხო ერთ ძველ ისტორიას მოყვები მაშინ ვიღავი 15 წლის და ეგ გუნდი წაგვიყვანეს მოსკოვში შეჯიბრზე. აჰა. მან კარგად მოვიარეთ შეჯიბრი, მოვიგეთ გუნდურ პირველ ადგილზეც გავედით რა.
და აქ ერთ სახლში მოვიდიოდით მოსკოვიდან სოჩამდე უნდა წამოსულიყავით მატარებლით და მე მოვიდიოდით გემით რა სოჩიდან აქ ფოთამდე და აი მატარებს შვიდნი ვიყავით სულ წვრთნელიანად ვიყავით შვიდი ბიჭები სპორტსმენები და ქონდა ორი კუპე აღებული მატარებლის და ერთი კუპეში 4 კაციანი ისინი არის რა ადგილები და ერთი ხორჩებოდა ერთი ადგილი და აი ავედით მატარებელში ერთი გოგო დაგხვდა ამ ერთ ადგილზე აი დღემდე მახსოვს ძალიან მაგარი ლამაზი გოგო იყო თან ქერ ხო იცი ხა რუსული ესეთი გოგო მაგარი ლამაზი გოგო და იქ ავტომატურად ყოველას იქ მოუნდა ხა დარჩება ხო გზაში რომ ამობდით რომ მე და შენ ერთ კუპეში ვართ და მოუჭერი გამბავო მორჩა მორჩა იქ ამბავი ატყდა შეჯიბზე არ მიმიღია იმ დიენ ტრამვა იქ ბოლოს ვინ აღმოჩნდა დავმარცხდი მე დავმარცხდი დავმარცხდი და მომიწია გვერდით კუპეში დარჩენა რა ერთი მეგობარი ყავს ლევანი ყავდა ეს იბრძოდა ესეც ბავშვი იყო მაგრამ ფიზიკურად დიდი ბიჭი იყო და აბსოლუტურში იბრძოდა რა ესეც რომ შეხედავთ ცოტა კაც გავდა რა დიდ კაც და რაღაც პერიოდი იყო 36 საათი ვიმგზავრეთ ამ ატარებლით და რაღაც დრო მომენტში ამ გოგოს არ ვიცი ხა ამბის რატო მიაწოდა წვენი მიაწოდა რა უბრალოდ ეს წვენი მიცა გამიხვერ ვერ ხსნიო რა რუსულად უთხრა ამან ერთი სიტყვა არის ის რუსულად და რომ მიცა გასახსნევად ხო ლევანიმ კიდე აუ მადლობა მოხსნა და დალია გამოსტერდა ის გოგო ჩავიდა ხო პირველ რიგში ჩავიდა კი ჩავიდა ო კარგი სანამ მასტერ კლას ჩაგიტარებ დათო დიახ მოდი ახლა ჩვენი სტუმარი ასახელებს ხოლმე სუბიექტურ ხუთეულს რა და მე თუ გამოიჩნობს ამას ტელემაყურებელი ლიდერ სპორტისგან პრიზები აქვს შენ შემთხვევაში ხუთი აი შენთვის გამორჩეული მებრძოლი არა აქვს მნიშვნელობა კრივი იქნება კიკბოქსინგი იქნება ჯუდო იქნება აი მებრძოლი შენთვის ხუთი საუკეთესო ვინ არის ყველა დროის ჩემთვის მუჰამედ ალი არის ერთ-ერთი საუკეთესო ადამიანი არის მენი პაკიაო, რომელმაც კარიერა დაამთავრა რამდენიმე კვირის წინ. მოკრივი არის მენი პაკიაო, გეცოდინებათ. მენი პაკიაო, კი ბატონო. ფლოიდ მეივეზერი, იმიტომ რომ მაქსა აქ კენიას სპორტსმენი არის. კი ბატონო. წაუგებლა წავიდა სპორტიდან რა და ერთ-ერთი ისე უძლიერესი სპორტსმენი არის. ზვიადაური. ზვიადაური. არასოდეს არ დამავიწყდება ეს ემოცია რაც მე განვიცადე ეს ზვიადაურის გამარჯვების ოლიმპიადას გულის ხო ის იაპონიაში რომ მოვიდა დიახ თან გახსოვთ ხო რა პერიოდი იყო და ჩემთვის ფუფუნება იყო ის ყურება იმიტომ რომ ტელევიზორში რომ უყურებდი ეს იყო რაღაც დენი გონდა და გონდა მაგის და რაღაც საოცარი ის იყო რა ხო მაგარი იმდე მომყვება ეს ემოცია და ვიტყვი ჩვენს ლაშა ტალხაძეს ვიტყვი რადგან მოქმედი სპორტსმენი არის მარტო ცოცხალი ლეგენდა არის მებრძოლი აბარა მებრძოლი აბარა მაინდამაინც ადამიანს უნდა ებრძოლოს იმხელა იმას რომ ებრძოლება კი ბატონო ეს არის შენი მოკლედ სუბიექტური ხუთეული დაასახელა სტუმარმა და აბა თქვენიცით გამოიცანით ახლა მასტერ კლასი და დაგემშვიდობები აი სუბოლო ბალში მომეცი ყველაზე რბილი ის არის აგატულიკას შეკერილია ხო მასალა გელაკორძაძემ ჩამოიტანა ვანი. ოკეი. და შეკერა დავით აბდუშელიშვილმა რა. მზად ხარ? კი ბატონო. წამოდი. ესე იგი, მე შენ ახლა უნდა მაქსიმალურად მოტივირებული გაგხადო, მაქსიმალურად უნდა გაღიზიანდე, რომ ბრძოლისთვის მზად იყო. როცა შევხედავ, რომ მზად ხარ, მე გავჩერდე. ოკეი. პირველი აბა იცნობ ამას? კი, მახსოვს. აბა ეს არის ტონგპო. ტონგპო. აი ამას ეს ცემა შენ ძოლის ბიძაშვილმა ფილმში. კი, კი, კი. ო, ბიძამ. ბიძა, ვა, ბანდამი ბიძა, ხო 60 წლის გახდა, ბიძა.
ხო, აბა? მიდი, დაიწყე ვარჯიში. აჰა, კაი. როგორი იყო? კარგი იყო. კარგი იყო. აბა? აი ეს Manchester City თუ რა ქვია ამას? ო. ამას უნდა მივა. City ჩაი. აჰა, ამასთან გაქვს ხო? ვაიმე, მე ხო გახსოვს რომ ოთარი ვარ. ო, მიდი. მიდი. ისე. აი როგორს გაგიზიანდები ამაზე? აჰა, შენ გენაცვალე. ესეც მომიგوارე, ეგება რამე გვეშველოს. მიდი. მიდი, ეს არ გაგიზიანებს. მიდი. აჰა. ეს იყო. აბა. აქ ფეხით შეგიძლია იხმარო. აჰა. აჰა. ახერხა მე როგორც ექიმი მოიწიე გააყოლთვალები მე ხო თათულიზე ხონა წამოყვეთ აბა ხა თავი არა მარტო თვალი თავი არა მარტო თვალი ნუმატყუებ მარტო თვალები მარტო თვალი არ წავიდა წამოვიდა ასე ო მორჩა მორჩა მზად ხარ საკმარისად გაგიზიანდი ახლა დაგაწყნარე დაგაწყნა ახლა შეგიძლია მოიწიე გამშვიდდი დაწნარდი ხა ხა ჩემცოს რა უთხრა მე კაი აა კაი დი პატისემ შეიძლება შევეხე მაგრამ ახლა მე გავღიზიან ماشي ვაი მე რა მიჭირს ამას ვანდა მიყავს ცოლი. კარგი, მოკლედ, მეგობრებო, ძალიან დიდი მადლობა მინდა გადაგიხადოთ, წარმატებებს გისურვებ, ჩვენი საამაყო კაცი ხარ. დავით ქირია იყო ჩემი სტუმარი. და ბოლოს სასახარულო ინფორმაცია გვაქვს ქუთაისიდან, ტორპედოს ბაზაზე ინტერის აკადემია იხსნება ხალხო. მილანის ინტერნაციონალე ძალიან მაგარი ამბავია და ჩემო ქუთაისლებო, ჩემო უსაყვარლესო ხალხო, მომისმინეთ ახლა სკაუტები რო ჩამოვლენ მილანიდან. ხო, იქ ის კი არ დააიყვანოთ იმაში, რა ქვია, ბიკენტიას საკაბაბეში და აბა ხარჩო და აბა ხაჭაპური და აბა ციცილა და აბა ამბავი და ნიჭიერი კარგი ბავშვები დაახვედრეთ, რომ წაიყვანონ და ჩვენი ფეხბურთით წინ წავიდეს. კაცო, ბიკენტიას საკაბაბეში მე რო ჩამოვალ, რამდენი ძგინდა.